მოგესალმებით სულ ყველას, არხი იბეროპედია კვლავ ეთერშია, კვლავ თქვენ სამსახურშია და დღეს მინდა გავაგრძელო ერთგვარად ის თემა, რომელიც ლაივ ჩართვაში დავიწყე, მაგრამ რა თქმა უნდა ამჯერად უფრო კონცენტრირებული ვიქნებით კონკრეტულ ასე ვთქვათ მიმართულებაზე ჩვენი ქვეყნის ისტორიის. Კერძოდ მე რამდენიმე თვის წინ, თუ დაახლოებით ერთი თვის წინ, ახლა ზუსტად არ მახსოვს, მე თქვენ შეგპირდით, რომ დავიწყებდი სამეგრელოს ისტორიის შესახებ შესაბამისი გადაცემის ჩაწერას. Შემდეგ გამოვიდა ისე, რომ კოლხეთის პირველ და მეორე სამეფოებზე, ლაზიკის სამეფოზე, შემდეგ უკვე აფხაზთა სამეფოზე მოგვიწია საუბარი და პირდაპირ ასე ვთქვათ სამ თემას ავცდით, კონკრეტულ თემას, სამეგრელოს ისტორიას და ამიტომ ეხლა უკვე ნამდვილად გადაწყვეტილად საუბრობთ მხოლოდ და მხოლოდ ამ თემაზე. რა თქმა უნდა, საუბარი, როდესაც არის სამეგრელოზე, ჩვენ გვერდს ვერ აუვლით მის შორეულ ფესვებს, რომელიც უკავშირდება კოლხეთს, კოლხეთის სამეფოს და მოკლედ მიმოვიხილავთ ამ უძველეს პერიოდს, ვინაიდან თქვენ უკვე გაქვთ ალბათ ნანახი გადაცემათა ციკლი, რომელიც მე მიუძღვენი კოლხეთსა და ლაზიკას და შესაბამისად მეტნაკლებად, ნუ რა თქმა უნდა, თემა ამოუწურავია, თემა ძალიან დიდია და ძალიან ბევრი ნიუანსია, რასაც ჩვენ მომავალში აუცილებლად მიუბრუნდებით, მაგრამ ასე თუ ისე, ასე ვთქვათ, ნავსი გავტეხეთ და ვილაპარაკეთ ამ თემებზე და ჩავწერეთ შესაბამისი გადაცემები. ეხლა კი, რაც შეეხება სამეგრელოს, მოგეხსენებათ მისი შორეული წარსული, როგორც უკვე ვახსენე, კოლხეთიდან იწყება. კერძოდ, მეგრელები, ეს არის ერთ-ერთი კოლხური ტომი, რომელიც მოსახლეობდა თანამედროვე სამეგრელოსა და ნაწილობრივ აფხაზეთის ტერიტორიაზე, კერძოდ იმ ტერიტორიაზე, რომელიც ისტორიულად სამეგრელოს ეკუთვნის. ახლა თუ იმის შესახებ, თუ რა სახელწოდებით მოიხსენიებოდა ანტიკურ ეპოქაში მეგრელთა ტომი, ნუ ეს ცოტა ისეთი თემა არის რა, გარკვეული არ არის ეს საკითხი ბოლომდე კარგად. გავრცელებულია აზრი, რომ თითქოს მეგრელები ეს არიან იგივე ბერძნების მიერ წოდებული მაკრონები, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ მაკრონები მოსახლეობდნენ თანამედროვე ლაზეთის ტერიტორიაზე, ანუ სამხრეთ კოლხეთში. არის ასევე დასახელებული მაგალითად სტრაბონის მიერ ფაზიანელები. აი, ალბათ უფრო ფაზიანელებს შეესაბამება მეგრელები, ვინაიდან ფაზიანელები ცხოვრობდნენ ფაზისის დღევანდელი ფოთის და უფრო ჩრდილო დასავლეთ ტერიტორიაზე. ასე იყო თუ ისე იყო, ფაქტად რჩება, რომ მეგრელები ერთნიშნულოვნად არიან კოლხური წარმოშობის ხალხი. ნათესაუ კავშირზე, როდესაც მე არის საუბარი, პირველ რიგში ჩვენ აუცილებლად ვიხსენებთ ლაზებს, იგივე ჭანებს. ახლა ლაზები და მეგრელები, ეს ფაქტიურად ერთი და იგივე ხალხი იყო იმ გაგებით, რომ ისინი მეტყველებდნენ ზანური ენის მეგრულ და ლაზურ დიალექტებზე თავის დროზე, მაგრამ ეს მეგრული და ლაზური ერთმანეთთან იყო ძალიან ახლოს. მაგრამ როდესაც შემდეგ უკვე საუკუნეების შემდეგ, როდესაც მოხდა პრაქტიკულად ისე, რომ ქართის ტომები, აღმოსავლური ტომები შემოვიდნენ დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე, როდესაც მოხდა მაგალითად
გაჩნდნენ უფრო სწორად აჭარლები, გურულები. აი ამ პერიოდში უკვე მოხდა დაშორიშორება, იმიტომ რომ ლაზებსა და მეგრელებს შორის, ანუ ჩადგა ქართულად მოლაპარაკე ტომები, რომლებმაც რა თქმა უნდა ეს გამოიწვეს გათიშვა, მეგრელების და ლაზების ერთმანეთისგან გათიშვა. და მოკლედ აი ამის შემდეგ, ამ გაყოფის შემდეგ, ესე იგი მეგრული და ლაზური ენებიც უკვე დამოუკიდებლად ჯერ დიალექტები იყო მოგახსენებად ლაზანური ენის, ანუ იმ ენის, რომელზეც კოლხები საუბრობდნენ, იმის დიალექტები იყო და შემდეგ უკვე ჩამოყალიბდა თანდათან დამოუკიდებელ ენებად. მაგრამ ეხლა მთავარი რა არის? მთავარი არის ის, რომ როგორც სერგი მაკალათია მიუთითებს, კოლხეთის მოსახლეობა შეადგენდა სამ ძირითად ჯგუფს. მაკალათია გამოყოფს პირველ ჯგუფს ლაზმეგრელებს, მეორე ჯგუფს აფშილაბაზგებს, ანუ აფშილაფხაზებს, და მესამე ჯგუფს სვანებს. ისე ამდაგვარი დაყოფა ჩემი აზრით არის მართებული და შეესაბამება იმ სინამდვილეს, რომელიც სინამდვილეც არსებობდა კოლხეთის სამეფოში, კოლხეთის სამეფოს არსებობის დროს. და ჩვენ და ამით კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ მაკალათიაც ინგოროყვას ადრეული პერიოდის ივანე ჯავახიშვილის, ასევე ნიკო ბერძენიშვილის ზეწოლამდე პერიოდის აზრს ეხმიანება, როდესაც აფხაზები მას შემოყვანილი ყავს და პირდაპირ უთითებს, რომ ეს არის ქართველური, ანუ კოლხური ტომები. ეს არის ის ისტორიული სინამდვილე, რომლის გაგება გასაგებია, რომ აფსუებს არ უნდათ, გასაგებია, რომ რუსებმა სპეციალურად მოახდინეს ამ თეორიების კულტივირება, შემდეგ გაღრმავება, გაფართოება და ასე ვთქვათ ამის ტრენდად ქცევა, როგორც ახალ თანამედროვე სლენგზე იტყვიან ხოლმე. მაგრამ გასაკვირი არის ის, რომ ეს ტრენდი, ეს თეორია აიტაცეს ქართველმა მეცნიერებმა და სხვათა შორის ბევრი მათგანი გულუბრყვილოდ ფიქრობს, რომ თუ დაიჭერს ამგვარ პოზიციას და დაეთანხმება იმაში, რომ აფსუები ეს არის უძველესი ერი, რომელიც უძველესი დროიდან, ისინი შეიძლება უძველესნი არიან და სავარაუდოდ, რადგანაც კავკასიელი ხალხია, რადგანაც ადიღეური მოდგმის ხალხია, სავარაუდოდ ძველი ხალხია, ამაში ეჭვის შეტანა მე მგონი არ ღირს. მაგრამ ის, რომ ისინი უძველესი დროიდან მოსახლეობენ აფხაზეთის ტერიტორიაზე, ეს არის ბლეფი და ქართველი ისტორიკოსების ზოგიერთი ნაწილი, ზოგიერთი ისტორიკოსი მართლა გულწრფელად თვლის, რომ თუ ამაში დაეთანხმება აფხაზებს, აფსუებს, ესე იგი აფხაზები, ანუ აფხაზეთი დაგვიბრუნდება, აფსუები დაგვიბრუნდებიან. ნუ აი ასეთ სისულელეს აქვს ადგილი და არ არის გასაკვირი, რომ აი ამდენი, ასე ვთქვათ, სულელის და ამდენი გულუბრყვილო ადამიანის ხელში ეს ქვეყანა აი ამ მდგომარეობაშია, რამ მდგომარეობაშიც ის დღეს არის. ეს საერთოდ არ მიკვირს. შემდეგ უკვე ლაზიკის სამეფოში, როდესაც შეიქმნა ლაზიკის სამეფო, ამ დროისთვის ჩვენ ვიცით, რომ ენები უკვე გამოყოფილია, ანუ ზანური ენა დაშლილია, ლაზურ-მეგრული გამოყოფილია და ლაზიკაში სამეთყველო ენა, რა თქმა უნდა, იყო ლაზმეგრული. ჩვენ თავარია ერთი რამ, რომ ჩვენ გვესმოდეს ერის მნიშვნელობა. ერი არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ერთგვაროვანი, ერთფეროვანი ორგანიზმი. ეს არის მრავალფეროვანი და ძალიან უმეტეს შემთხვევაში მსოფლიო ერების აბსოლუტური უმრავლესობა არის მრავალეთნიკური ერი. არ არსებობს პრაქტიკულად მონოეთნიკური ერი, მონოეთნიკური ერი, თვით ისეთი იზოლირებული ერებიც კი, როგორიც არის მაგალითად იაპონელი ერი, მათაც კი გააჩნიათ შიგნით ერში არის რამდენიმე ეთნოსი. ვინ არიან ეს ეთნოსები, ანუ რისგან შედგება ერი? ესეც უნდა გვესმოდეს და თავარი უნდა გვესმოდეს, რომ ერი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანების გენეტიკური
სისხლით ნათესაური კავშირის შედეგი. ერი პირველ რიგში და უპირატესად სწორედ იმით განსხვავდება ტომისგან, იმით განსხვავდება სახელმწიფოს ტომობრივი ასე ვთქვათ მოწყობისაგან, რომ თუ ტომში არის სისხლით ნათესაური კავშირები, ეს გვარები არის გაერთიანებული ერთ გამსხვილებულ ორგანიზმად, რასაც ტომი ქვია, ეს მონათესავე გვარები ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს პოლიტიკური კავშირი. და პოლიტიკური კავშირი არის ის უმთავრესი რამ, რაც ადუღაბებს ერს ერთ მთლიან, მაგრამ რა თქმა უნდა მრავალფეროვან ორგანიზმად. ასე და აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ეს გვეცოდინება, როდესაც ჩვენ ამას გავიაზრებთ, თუ რა არის ერი, შესაბამისად არ დავსვამთ ისეთ სულელურ კითხვებს, რომ ვითომ თითქოს მეგრელები ქართველები არ არიან, ქართველები სხვები არიან, მეგრელები სხვები არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ ასეთი ლაპარაკი ძალიან ხშირ შემთხვევაში ემსახურება გარეშე მტრის რუსეთის ინტერესებს, და რატომ რუსეთის? იმიტომ, რომ თქვენ მოგეხსენებათ, აფხაზეთი მიტაცებული აქვს რუსეთს. არ არის გამორიცხული, რომ მოხდეს რუსეთში მალე აფხაზეთის ინკორპორირება, არის ამაზეც საუბარი. ანუ რუსეთმა შეიერთოს აფხაზეთი როგორც ერთ-ერთი ფედერაციის სუბიექტად, ეს არ არის გამორიცხული თემა. და როდესაც აი ასეთი მდგომარეობა, მაშინ ჩვენ ვიცით, რომ აფხაზეთის გაგრძელება რა არის? სამეგრელო, ხო? შავიზღვისპირეთში. რატომაც არ მოუნდება რუს, რომ გააგრძელოს ის დაწყებული საქმე, რომელიც მან დაიწყო 92 წელს, ნუ ბევრად ადრე, მე-19 საუკუნიდან, მაგრამ კონკრეტულად ჩვენ რო ვილაპარაკოთ თანამედროვე ეპოქაზე, რომელიც დაიწყო 92 წელს. რატომ არ მოუნდება ამის გაგრძელება? ხო, ეს აბსოლუტურად ლოგიკურია. მას სურს რაც უფრო მეტი ტერიტორია საქართველოსი იყოს მის კონტროლს ქვეშ, უშუალოდ პირადად მის კონტროლს ქვეშ, და განსაკუთრებით დაინტერესებულია შავი ზღვით. შავი ზღვით დაინტერესება, ეს არის რუსეთის ისტორიული ინტერესი. ისტორიულად რუსეთი დაინტერესებულია შავი ზღვით. რატომ? ბევრი სხვადასხვა მიზეზის რო არ ჩამოვთვალოთ, თავარი უნდა ვთქვათ. შავი ზღვა არის ერთადერთი, პრაქტიკულად ერთადერთი თბილი ზღვა, რომელიც ესაზღვრება რუსეთს და რომელსაც გაჰყავს რუსეთი ევროპაში. და არა მხოლოდ ევროპაში, მთელ დანარჩენ მსოფლიოსთან, რომელსაც აკავშირებს რუსეთს საზღვაო მარშრუტი, საზღვაო გზის მეშვეობით. ასე რომ შავი ზღვა, ეს მისი ისტორიული ინტერესია. პეტრე პირველიდან მოყოლებული, რუსეთს აინტერესებს შავ ზღვაზე გასვლა, და რა თქმა უნდა რუსეთს აინტერესებს რაც უფრო მეტი ტერიტორია, რაც უფრო მეტი აკვატორია შავი ზღვის იქნება მის ხელში. აქედან გამომდინარე, ბევრი ადამიანი, როდესაც ამბობს აი ამას, რაც მე ვახსენე მეგრელების არაქართველობის შესახებ, ბევრი ადამიანი ამას ამბობს, ასე ვთქვათ, შეგნებულად, მიზანმიმართულად, მაგრამ არიან ისეთი ბრიყვი ადამიანებიც, რომლებიც მართლაც ასე თვლიან, რომ რადგანაც მეგრელებს თავის სხვა ენაზე და სხვა შორის, მარტო მეგრელები არ ამბობენ ამას, ამას ამბობენ არამეგრელი ქართველებიც, რომ მეგრელები ქართველები არ არიან. ეს ხდება იმის გამო, რომ სახელმწიფო არის სუსტი, რომ სახელმწიფო თვითონ სახელმწიფო ერში არის ბაცილა. ბაცილა, რომელიც ანგრევს ერს. ერის დანგრევა ნიშნავს სახელმწიფოს დანგრევას. ამიტომ ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ამ თემასთან დაკავშირებით და ამ კონკრეტულად აი ასეთ ხალხთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა გავშიფროთ, ეს ხალხი არიან მავნებლები, შეგნებული მავნებლები თუ შეუგნებელი მავნებლები, ანუ სასარგებლო იდიოტები. ჩვენ ეს უნდა გავშიფროთ და ჩვენ აუცილებლად უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ასეთი ადამიანების რაოდენობა იყოს მინიმუმამდე დაყვანილი და საერთოდ გამქრალი ჩვენ საზოგადოებაში. თორე ძალიან ძალიან გაგვიჭირდება, ჩვენ გაგვიჭირდება იმაზე ბევრად მეტად, ვიდრე წარმოგვიდგენია. ეხლა
რაც შეეხება სამეგრელოს შემდეგ ეტაპს, აფხაზთა სამეფოს პერიოდს. აფხაზთა სამეფოს პერიოდშიც მეგრელები, ისევე როგორც მანამდეც, ჩვეულებრივ აგრძელებდნენ, რა თქმა უნდა, აფხაზთა სამეფოს შემადგენლობაში ყოფნას. მანამდე იყო კოლხეთის შემადგენლობა, შემდეგ ლაზიკის შემადგენლობა, ახლა უკვე აფხაზთა შემადგენლობა. ამ დროს აფხაზები წინა ლაზები ჩაანაცვლეს, ანუ მანამდე იყო ლაზური ჰეგემონია ლაზიკის სამეფოს არსებობის პერიოდში და შემდეგ უკვე ეს შიდა ჰეგემონია, ასე ვთქვათ, შიდა ჰეგემონია უკვე დაიკავეს, ხელში აიღეს აფხაზებმა. მე ბევრჯერ ვილაპარაკე და კიდევ მომიწევს ბევრჯერ ამის თქმა, მაგრამ არ დამეზარება, რომ აფხაზები არიან ქართველები, ანუ აფხაზები ეს არიან ისევე როგორც მეგრელები და ლაზები, როგორც უკვე ვახსენეთ, აფხაზებიც, აფშილები, ესენი არიან კოლხური ტომები, რომლებიც შეადგენდნენ კოლხეთის მოსახლეობას უძველეს პერიოდში და შემდეგ უკვე ლაზიკის შემადგენლობაშიც, ლაზიკის არსებობის დროს ლაზიკას, და რაც შეეხება უკვე აფხაზთა სამეფოს პერიოდში, ისინი არამხოლოდ შემადგენლობაში იყვნენ, არამედ როგორც გითხარით, იყვნენ უკვე ბატონ პატრონები იმ მემკვიდრეობის, რა მემკვიდრეობაც თავის დროზე დატოვეს კოლხებმა და შემდეგ უკვე ლაზებმა, ლაზიკის სამეფოს სახით. ეს ჰეგემონია ხელში აიღო ლეონ პირველმა კონკრეტულად, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პოლიტიკური ლიდერი საქართველოს ისტორიაში. მის შესახებ არ იწერება, ნაკლები იწერება, მაგრამ ეს იყო ადამიანი, რომელმაც მოახერხა ის, რომ პრაქტიკულად ყოფილი ლაზიკის სამეფოს ტერიტორია ნელ-ნელა თავის გარშემო შემოიკრიბა. რა თქმა უნდა, ბოლომდე ვერა, მაგრამ ბოლომდე ეს საქმე მისმა ძმისწულმა მიიყვანა. მისი ძმისწული გახლდათ ლეონ მეორე, რომელიც დედით იყო ხაზარი. ხაზარები მოგეხსენებათ, თურქული მოდგმის ხალხია და იყვნენ, და ისინი ესაზღვრებოდნენ ჩრდილო-დასავლეთიდან საქართველოს, კერძოდ კოლხეთს, ლაზიკას, შემდეგ უკვე არა, კოლხეთის დროს არ იყვნენ, ლაზიკის დროს და შემდეგ უკვე აფხაზთა სამეფოს პერიოდში. და ლეონ მეორემ გამოიყენა ეს დედის, ასე ვთქვათ, ხაზი ძალიან კარგად. მან ხაზარების დახმარებით მოახერხა ბიზანტიელების განდევნა ყოფილი ლაზიკის სამეფოს ტერიტორიიდან და ამ ეს ტერიტორია მთლიანად ქუთაისის წაიღო, ლიხის ქედამდე მივიდა. ნუ მოგვიანებით ლიხის ქედიც გადალახა, მაგრამ სანამ გადალახავდა, ყოველ შემთხვევაში ის ძველი ლაზიკის სამეფოს ტერიტორიები მთლიანად შემოიერთა და შექმნა ახალი სამეფო აფხაზთა სამეფოს სახით. მეგრელები ჩვეულებრივად აგრძელებდნენ ამ დროს ცხოვრებას ამ სამეფოში და იყვნენ მის შემადგენლობაში. შემდეგ ხდება უკვე გაერთიანებული საქართველოს, მოდის გაერთიანებული საქართველოს პერიოდი, როდესაც აფხაზთა სამეფოს წარმომადგენლები, ანუ აფხაზთა მეფეები, სამეფო დინასტია, აფხაზთა არისტოკრატია, რომელში თავისთავად შედიოდნენ მეგრელები, და ასევე, რა თქმა უნდა, ტაოსა და კლარჯეთის, ანუ ისტორიული სამხრეთის საქართველოს მმართველების მეფეები, ბაგრატიონები ერთიანდებიან და ამ საერთო ძალისხმევით ახერხებენ იმას, რომ უკვე მე-11 საუკუნის დასაწყისში ქმნიან ერთ საერთო ქართულ სახელმწიფოს, ერთიან საქართველოს სამეფოს, რომელსაც სათავეში უდგება ძალიან საინტერესო ადამიანი, ბაგრატ მესამე, რომელიც მამით არის ბაგრატიონი, მამით მას ეკუთვნის როგორც სამხრეთი, ისევე სამხრეთ საქართველო, ისევე ქართლის სამეფო, ქართლი, ხოლო დედით ის არის აფხაზი, კერძო, ანუ დასავლეთ ქართველი, ანუ
აფხაზ და მეფის თეოდოს მესამის დისწული და გიორგი მეორის, აფხაზთა ყველაზე გამორჩეული მეფის, რომლის დროსაც შედგა აფხაზთა სამეფოში ოქროს ხანა, აი ამ მეფის შვილიშვილი. გიორგი მეორე აფხაზთა მეფის არაგერიოთ დავით აღმაშენებელში მე მკითხეს და მისვეს ეს კითხვა აღმაშენებლის მამას ხომ არ გულისხმობდი გიორგი მეორეში. აღმაშენებლის მამა მოიხსენიება როგორც საქართველოს მეფე გიორგი მეორე, ხოლო მე საუბარი მაქვს ამ შემთხვევაში გიორგი აფხაზთა მეფეზე, რომელიც იყო ძალიან დიდი პოლიტიკური ლიდერი და რომელმაც თვით კახეთშიც კი კახეთის შემოერთებაც კი მოახერხა რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ნუ მე მოხდა ისე რომ განუდგა ისევ კახეთის ქორეპისკოპოსი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდ მასშტაბზე იყო უკვე გასული. გაერთიანებული საქართველოს პერიოდში მეგრელები აგრძელებენ ჩვეულებრივად ამ სამეფოს შემადგენლობაში ყოფნას და აგრძელებენ ჩვეულებრივად მოღვაწეობას. ბევრი მათგანი აღწევს, არისტოკრატი მეგრელები აღწევენ მაღალ თანამდებობებს და თუნდაც იგივე გიორგი ჭყონდიდელი რომ ახსენოთ, დავით აღმაშენებლის აღმზრდელი, რომლის პირდაპირი ასე ვთქვათ დამსახურება დავით აღმაშენებლის პიროვნების შექმნა, რომ პიმან შექმნა დავით აღმაშენებლისგან მსოფლიო დონის ლიდერი. და ასეთი იყო, ნუ რა თქმა უნდა ჭყონდიდელივით დიდი იშვიათია, მაგრამ ბევრნი იყვნენ მეგრელები, რომლებიც მსახურობდნენ ბაგრატიონების კარზეც და ისედაც სხვადასხვა ასე ვთქვათ მაღალ ელიტურ ეშელონებში. და რა შეეხება გაერთიანების თემას, მან მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ მეგრელები ერთ-ერთი ასე ვთქვათ ერთ-ერთი აქტიური მონაწილეები არიან ამ პროცესის. ამას მინდა რომ ხაზი გაუსვა, რატომ? ჯერ ერთი იმიტომ, რომ ეს ისტორიული ფაქტია, ეს ასეა, მაგრამ ასევე იმაც აპასუხოთ, ვინც დღეს სამწუხაროდ ვისაც დღეს განხეთქილება შემოაქვს ერში. მეგრელები ჯერ კიდევ მერვე, მეცხრე, მეათე საუკუნეებში ფიქრობდნენ იმაზე, რომ უნდა შეექმნათ ერთიანი ქართული სახელმწიფო სამხრეთელ და აღმოსავლელ ძმებთან ერთად. და 21 საუკუნეში ამის გაგება უჭირს ძალიან ბევრს და ეს ძალიან სამწუხაროა. ეს ასე არ უნდა იყოს. იგივე არის მაგალითად იოანე მარუშიძე, რომელიც არის გამოკვეთილი ფიგურა ქართულ ისტორიაში, რომელიც ძალიან დიდ როლს ასრულებს საქართველოს გაერთიანების პროცესში. არსებობს ვერსია, რომ ის იყო სწორედ მეგრელი, მაგრამ ნუ არსებობს მეორე ვერსიაც, რომ ის იყო წარმოშობით სვანი. მე ნებისმიერ ვერსიას მივესალმები, რომელიც დამტკიცდება, თუ კი ეს შესაძლებელი იქნება, რომ ამ ეს დამტკიცდეს. და ნებისმიერ შემთხვევაში ეს ნიშნავს იმას, თუ რამდენად ღრმა შორჭრეტელი ადამიანები მოღვაწეობდნენ იმ დროს გნებავთ სვანეთში, გნებავთ სამეგრელოში. და როგორ მიიყვანეს მართლაც ეს ქვეყანა ყოველგვარი ზედმეტი ექსცესების და არეულობის და სისხლის მითუმეტეს სისხლის ზღვის გარეშე გაერთიანებამდე. ამიტომ ჩვენ უნდა დავაფასოთ ეს წარსული. ჩვენ უბრალოდ უფლება არ გვაქვს, რომ არ დავაფასოთ ეს წარსული. სანამ ჩვენ ვიტყვით სიტყვას, მანამდე უნდა დავფიქრდეთ და დავფიქრდეთ 1000 ჯერ. იმიტომ რომ ეს არის ძალიან სათუთი თემა საქართველოს ერთ, ანუ ქართველი ერის ერთ ერად, ერთ მუშტად, ერთ ხალხად ჩამოყალიბება. ეს იმხელა პროცესი იყო ამან თითქმის 150-200 წელის მანძილზე მინიმუმ გაგრძელდა ეს პროცესი. ესე იგი, სანამ მე-11 საუკუნის დასაწყისში ბაგრატი ტახტზე ავიდოდა გაერთიანი საქართველოს მეფის ტახტზე, ხო, მანამდე მიდიოდა მთელი ეს
ასე ვთქვათ, საორგანიზაციო და შავი საქმე, თეთრი საქმე, ყველანაირი საქმე რა, საქმიანობა იმისთვის, რომ ეს დიდი შედეგი დამდგარიყო და აქ ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ აი ჩვენ ერთმანეთის გაუტანელი ხალხი ვარ და ჩვენ ერთმანეთი გძულს და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რატომ ხდება ეს ძალიან ცუდი და დასანანი ფაქტი, რატომ დგას დღეს ჩვენს წინაშე, როდესაც ჩვენ გვაქვს ასეთი ბრწყინვალე მაგალითი. როდესაც ხალხი, ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ დღევანდელი გაგებით არ შეხედოთ და დღევანდელი გადასახედიდან არ შეხედოთ ამ ამბავს. ეცადეთ, რომ დაინახოთ, ყოველთვის ამას ვამბობ ხოლმე, ეცადეთ, რომ დაინახოთ ისტორიული ფაქტი და მოვლენა სწორედ იმ კონკრეტული ისტორიული პერიოდის, იმ კონკრეტული დროის გათვალისწინებით და ასევე კონკრეტული ადამიანებიც, ისტორიული ფიგურები, შეეცადეთ, რომ შეაფასოთ იმ ეპოქის და იმ დროის მიხედვით და იმის გათვალისწინებით, იმ დროის გათვალისწინებით, რომელ დროშიც ამ ადამიანებს უწევდათ ცხოვრება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, დასავლეთი და აღმოსავლეთი ისე იყო ერთმანეთისგან, ასე ვთქვათ, განცალკევებული. ერთი რამე სანამ ამას ვიტყოდ, ერთი რამე უნდა განმარტოთ რა. საქართველოს აი ამ ორ მხარეს, ორ ძირითად მხარეს, დასავლეთს და აღმოსავლეთს, ხო? მერვე მეცხრე საუკუნეებში კი არ გაუჩნდათ ერთმანეთთან, კი არ დაამყარეს ერთმანეთთან კავშირი. ბევრად ადრე იყო ეს კავშირები. ეს კავშირები ცდება ჩვენ წელთაღრიცხვას, გადადის ძველ წელთაღრიცხვაში, ანუ იბერია ქართლის სამეფო, როდესაც შეიქმნა ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე, მესამე საუკუნეების გასაყარზე, ხო? იმ პერიოდში თქვენ იცით, ეს მთავარი ფაქტია რა, რომელიც შეიძლება დადასტურებას საჭიროებს და ბოლომდე არ არის ასე ვთქვათ დადასტურებული, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მყარი თეორია, კერძოდ ის, რომ იმ პერიოდში, სადღაც დაახლოებით მეოთხე საუკუნისთვის ძველი წელთაღრიცხვის, კოლხების ნაწილი, რაღაც გარკვეული ნაწილი გადასახლდა ქართლში. და პირველ რიგში საუბარია მესხებზე და სწორედ მესხების სახელს უკავშირდება ქალაქი მცხეთა. მცხეთა იშიფრება როგორც მესხთა, ანუ ქალაქი მესხთა. მესხები ერთ-ერთი კოლხური ტომია, ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ. ერთ-ერთი კოლხური ტომია, რომლებსაც ყოველთვის ჰქონდათ გარკვეული ავტონომიური, ასე ვთქვათ, ავტონომიური მდგომარეობა კოლხეთის სამეფოში და ეს ცოტა ესეთი თემა არის რა, ძალიან საინტერესო და ღრმა თემაა. ზოგადად მესხები არის უნიკალური სუბეთნოსი ჩვენს ერში, ეს უნიკალური ხალხია რა, რომლებსაც აქვს ძალიან დიდი ისტორია, ძალიან საინტერესო ისტორია და მათ შესახებ მართლაც ღირს ცალკე გადაცემების გაკეთება და ალბათ შეძლებ ამის გაკეთებას მომავალში. და ეს ხალხი, ანუ ეს გადასახლება, გადმოსახლება ასე რომ არ ხდებოდა, ხო, ესენი ამათ ერთმანეთთან ჰქონდათ კავშირი, ერთმანეთთან ჰქონდათ ურთიერთობა, ამათ იცოდნენ, რომ ერთმანეთის ნათესავები იყვნენ. ეს არის იბერიული სამყარო, ეს არის იბერიული მოდგმის ხალხი. და იბერია, როგორც ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, იბერია, ანუ იბერები, ძველი ბერძენი ავტორების შესაბამისად იბერებად იწოდებოდნენ კოლხებიც. ამაშია საქმე, აი ეს არის მთელი ამ ამბის მთელი, ესე იგი, მუღამი, რომ იბერია ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ აღმოსავლეთ საქართველოს აღმნიშვნელი იბერია, ეს არის ერთიანი ქართველური სამყაროს აღმნიშვნელი ტერმინი. და სწორედ ამიტომაც არის ჩემი აზრით, თუნდაც იგივე ენათმეცნიერებაში დამკვიდრებული ეს იბერიულ-კავკასიური ენების ცნება. იბერიულ-კავკასიური, რატო? იბერიული, ესე იგი, იბერიულში შემოდის ეს ქართული, მეგრული, სვანური, ლაზური ენები და შემდეგ უკვე კავკასიური ენები, ადიღეური, ჩერქეზული და ყაბარდოული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ, რომ ეს იბერიულ-კავკასიური, ეს არის ერთიანი დიდი ოჯახი, რომლებიც წარმოადგენენ აბორიგენ მოსახლეობას, ანუ ადგილობრივ მოსახლეობას კავკასიის ტერიტორიაზე. იბერიული მოდგმის ხალხი სამხრეთში, ძირითადად სამხრეთ კავკასიის ტერიტორიაზე ცხოვრობდა და მოსახლეობდა, ხოლო
კავკასიური მოდგმის, ანუ იბერიულ-კავკასიური მოდგმის ხალხი ჩრდილოეთით. ეს ურთიერთობები, ეს უძველესი კავშირები, ეს უძველესი ფესვები მაქსიმალურად არის გაწყვეტილი ჩვენი საერთო მტრის მიერ და იმდენად წარედ არის გაწყვეტილი და იმდენად ცუდად, რომ შემდეგ უკვე ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე მოგვიანო საუკუნეებში, უკვე შუა საუკუნეებში, განსაკუთრებით კიდევ უფრო წარედ და კიდევ უფრო მძიმედ გვიან შუა საუკუნეებში უკვე ჩრდილოეთ კავკასიელი ხალხები პრაქტიკულად ჩვენს მტრებთან არიან ასოცირებულები და ნუ აფხაზეთის ომმა კიდევ ერთხელ დაადასტურა თუ რამდენად შეიძლება გარეშე მტრის მიერ ესე იგი მწყლის ამღვრევის შედეგად მოხდეს ძალიან დიდი ტრაგედია ერთ დროს ერთ მუშტად მდგარ ხალხებს შორის. ეხლა ჩვენ რომ არ ავცდეთ ამ თემას, ისე უბრუნდები სამეგრელოს და მეგრელებს და კიდევ ერთი რამ მინდა თქვა ერთიანობასთან დაკავშირებით რა. როდესაც ამბობ, რომ შენ არ ხარ ქართველი, შენ ამით ჯერ ერთი ამით რამხელა დისონანსი შეგაქვს საზოგადოებრივ აზრში. ჯერ ერთი როგორ უარყოფითად განაწყობ მთელ საზოგადოებას, არამხოლოდ შენს ერთი პიროვნების წინააღმდეგ, არამედ მთელი შენი რეგიონის წინააღმდეგ, მთელი მეგრელების წინააღმდეგ. ეს ერთი თემაა და მეორე თემა კიდე რამხელა სიბეცეა და რამხელა უცოდინრობაა. როდესაც შენ ამბობ უარს ქართველობაზე, შენ ამბობ უარს რუსთაველზე, ყველაფერს თავი დავანებოთ, აი აბსოლუტურად ყველაფერს დავანებოთ თავი. შენ ამბობ უარს რუსთაველზე და რა რჩება მაშინ შენგან? არაფერი, ხო? ამაზე უნდა იფიქროთ ხალხო. ეს ასე მარტივი თემა კი არ არის და ასე მარტივად კი არ ყავთ სხვაერებს რუსთველები. მე არ ვარ ზოგადად მოტრაბახე ადამიანი, რომელსაც რაღაც განსაკუთრებული სიმაღლის და მწერვალის ასე ვთქვი, მწერვალზე მყოფად მიმაჩნია ჩემი ერი და ჩემი ქვეყანა და რაღაც რო არავინ არ არის ამისთანა და რო ერთადერთები ვარ და არ არის ეგრე არ მიმაჩნია, მაგრამ რუსთველი არის ის გამონაკლისი, როდესაც მართლაც გაქვს შენ საამაყო მსოფლიო დონეზე. ის კი არა რომ შეეჯიბრო და სომხები გამოაჯავრო, რომ სატყავ თქვენ რუსთაველისნაირ პოეტი ან აზერბაიჯანელ, ეგრე არა, მსოფლიო დონ, თუმცა აზერბაიჯანელებს ყავთ ნიზამი განჯელი, რომელიც არის ძალიან დიდი, ასევე ოღონდ ნუ ახლა მის ეთნიკურ წარმოშობაზე მოდი ახლა ნუ ვიდავებთ, ეგ რამდენად არის დაუშვოთ აზერბაიჯანელი თუ არ არის დღევანდელი გაგებით აზერბაიჯანელი, მაგრამ ის რომ რუსთველი არის მსოფლიო დონის გენია, ნუ ამაზე თანხდება მთელი პლანეტა. და შენ გახარ და ამბობ, რომ იცი რა, მე ის არა ვარ, ანუ მე ქართველი არა ვარ, ნიშნავს რომ შენ არა ხარ რუსთველის ამ უდიდესი საგანძურის, უდიდესი კულტურული მემკვიდრეობის გამზიარებელი და მისი ერთ-ერთი მოწილე. მაშინ აზრი არა აქვს შენ ცხოვრებას რა, სიმართლე გითხრა რა, არაფერი არა ხარ მაშინ. ასე აი ამიტომ უნდა დავფიქრდეთ, სანამ რამეს ვიტყვით ძალიან ბევრი უნდა ვიფიქროთ ამ თემაზე განსაკუთრებით. ეხლა პრაქტიკულად ისე გამომდის მე, რომ რასაც ქვია ისტორიაზე ვერ ვლაპარაკო, ანუ ფაქტიურად გამომდით ცალკე გადახოვები. ამისთვის გიხდით ბოდიშს, მაგრამ მე მირჩევნია, რომ ესეთი გადახოვებით ვილაპარაკო იმისთვის, რომ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ის მტკივნეული თემები არ შემიძლია, უბრალოდ ის მტკივნეული თემა, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში და ქართულ საზოგადოებაში, რომელიც ინსპირირებულია ჯერ ერთი უცხო ძალის მიერ და მეორე კიდე ჩვენი უტვინობის მიერ რა. ეს ამაზე რო არ ვილაპარაკოთ, ან ნუ ესე არ გამოვიდა სამწუხაროდ, სწორედ არ გამომდის. რა შეეხება შემდეგ, უკვე ჩვენ ვიცით, რომ მე-15 საუკუნეში დგება მომენტი ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში, ყველაზე ტრაგიკული მომენტი. ეს არის ერთიანი საქართველოს დაშლა. ერთიანი საქართველოს სახელმწიფოს დაშლა გამოიწვია, ჯერ ერთიანი საქართველოს დაშლა გამოიწვია
ბიზანტიის დაცემამ რამდენადაც ჩვენ არ უნდა მოგწონდეს ბიზანტია, რამდენადაც მას ბევრი ცუდი გაუკეთებია ჩვენთვის და ეს გააზრებული ქონდეს, ამის მიუხედავად ჩვენ ვიცით, რომ ბიზანტიის იმპერია ყოველთვის უკეთესი იყო და იქნებოდა მომავალშიც, რომ ეარსება იმაზე, რაც მის ადგილას შეიქმნა, კერძოდ ოსმალთა იმპერიაზე. ეს არ არის გამპირობებული მხოლოდ და მხოლოდ რელიგიური ფაქტორით, მაგრამ რელიგიური ფაქტორიც, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო. მაგრამ რელიგიურთან ერთად მე მინდა შეგახსენოთ, ბერძნები არიან ხალხი, რომლებთანაც ქართველებს აქვთ ალბათ ყველაზე მეტი ნათესაური კავშირი რაგაგებით, რომ ჩვენ იმდენად ძველი დროიდან მოვდივართ ერთად, რომ ყოველთვის ჰქონდა ჩვენ ერთმანეთში შერეული ქორწინებები. მე თქვენ შეგახსენებთ იგივე მითს აიეტის შესახებ და შეგახსენებთ იმას, თუ ამ მითის მიხედვით ვინ არის აიეტი. ბერძნული მითოლოგიის თანახმად აიეტი, ეს კოლხი მეფე, კოლხეთის სამეფოს დამაარსებელი მეფე არის ბერძნული ღმერთის ჰელიოსის შვილი. და თავი რო დავანებოთ მითოლოგიას და გადმოვიდეთ აგერ ბევრად უფრო ახალ ეპოქაში, ლაზიკის სამეფოში, ლაზიკის მეფეების უმრავლესობას ყავდა ბერძენი ცოლები. კერძოდ ბიზანტიელი არისტოკრატები, ისეთი ოჯახების შვილები, რომლებიც დაახლოებული იყვნენ ბიზანტიის იმპერატორ, საიმპერატორო კართან. მასიურად ესე იყო. მერე ეს ტრადიცია გადმოვიდა უკვე ერთიანი საქართველოს მეფეების შემთხვევაშიც და ჩვენ ვიცით, რომ ადრეული ეპოქის მეფეები ასე აკეთებდნენ. ნუ შემდეგ უკვე დავითის და თამარის შემდეგ უკვე ესე არ ხდებოდა, მაგრამ მანამდე, აი თუნდაც იგივე, რომ ბაგრატ მეოთხეს ყავდა მაგალითად ეს დედოფალი ელენე, რომელიც იყო რომანოს მესამის, ბიზანტიის იმპერატორის რომანოს მესამის ბიძაშვილი, მისი ნათესავი, ამის გამოძახილია ეს ყველაფერი. და ეს კავშირები, ეს საუკუნეების, კი არა ათასწლეულების განმავლობაში გრძელდებოდა ასეთი ტრადიცია. და ამიტომ იყო კატასტროფა საქართველოსთვის, ბიზანტიის იმპერიის დაცემა და მისი განადგურება, და რაც თავარია, ბიზანტიის იმპერიის ადგილის, ესე იგი ოსმალთა მიერ ჩანაცვლება. აი ამის შემდეგ იწყება საქართველოს დაცემა იმავე საუკუნეში, მე-15 საუკუნეში დაეცა კონსტანტინოპოლი, თუმცა კონსტანტინოპოლი ჩვენ ვიცით, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ქალაქი იყო, მარტო ქალაქი იყო დარჩენილი, მეტი არაფერი. კონსტანტინოპოლი, როდესაც აიღო მეჰმედ მეორე, არაფერი არ იყო იქ, ფაქტიურად ქალაქი იყო და იმ ქალაქს აკონტროლებდა ბიზანტიის იმპერატორი და პრაქტიკულად იმპერატორიც პირობითად ერქვა. კონსტანტინე მე-11 იყო ბოლო იმპერატორი, რომელიც გმირულად შეეწირა სხვათა შორის თავისი ქალაქის დაცვას, მან უარი თქვა ქალაქიდან გასვლაზე და იმ ქალაქში დაიღუპა, მის კედლებში ჩაიმარხა. ის ფაქტიურად იყო მერი, დღევანდელი გაგებით რო თქვა, ის იყო კონსტანტინოპოლის მერი რა, იმიტომ რომ მაგის იქით ვერაფერს ვერ აკონტროლებდა. მაგრამ როგორც ჩანს, ეს მაინც ამ სიმბოლურ, ასე ვთქვათ, ამ სიმბოლურად ამ ქალაქის არსებობას, ასე თავისუფლად არსებობას, დამოუკიდებლად არსებობას მაინც ჰქონდა დიდი დატვირთვა და როგორც კი ის დაეცა, შემდეგ უკვე დომინოს პრინციპით მიყვა სამწუხაროდ საქართველოს. საქართველოს დაშლიდან, მე-15 საუკუნიდან იწყება ყველა ძირითადი, ყოველ შემთხვევაში ყველა ძირითადი უბედურება. ერთადერთი მანამდე უბედურება ეს იყო მონღოლები. ეს იყვნენ მონღოლები და თქვენ მოგეხსენებათ, რომ მონღოლები ერთ-ერთი ყველაზე დამანგრეველი ძალა იყო ალბათ კიმერიელების შემდეგ, რომელიც
საქართველოს შემოესია, კიმერიელები კოლხეთის სამეფოს, შემდეგ უკვე მოგვიანებით მონღოლები ერთიან საქართველოს. და მონღოლთა გამოკლებით, ხო, ყველა უბედურების უკვე სათავე შეიქმნა სწორედ ათვლის წერტილად განისაზღვრა საქართველოს ერთიანი სამეფოს დაშლა. და ჩვენ მომდევნო გადაცემაში ნახავთ სამეგრელოს ადგილს ერთიანი საქართველოს სახელმწიფოს დაშლის შემდეგ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თხოვთ უყუროთ ჩვენს გადაცემებს და აგვიზიაროთ თქვენი აზრი ყოველ გადაცემაში დასმულ საკითხებთან დაკავშირებით. ეს იყო იბეროპედია. მომავალ შეხვედრამდე.